Телекомпания Имеди. The Prime Show Studio, Цармогит Кент. Алеко Махароблишвили. Мсахио. Ман детекторзе 50 чекитхвас упасуха. Акедан шерчеулия 21. Алеко Махароблишвилис симартлес дрес сицруис детектори газомавс. Оцта ერთი სიმართლის შემთხვევაში 100000 ლარი. სიმართლე მხოლოდ სიმართლე და არაფერი სიმართლის გარდა. დღეს წითელის კამის რესპონდენტი იქნება მსახიობი. ვნახოთ როგორ გაუმკლავდება ის სიცრუის დეტექტორს. მაშ ასე, ყველასათვის ცნობილი და საყვარელი მსახიობი ალეკო მახარობლიშვილი. გამარჯობა. მოგესალმებით. დიდი მადლობა. Რომ ხართ დღეს ჩვენი კაცები. მადლობა თქვენ რომ მომიწვიეთ და ერთად უნდა ვიყოთ ცოტა ხანი. ფსიქოლოგიურია და ნუ რა ვქნა, ჩავთვალოთ რომ ელექტრონულ სკამზე ვზივარ ასე რომ. გთხოვთ დაიკავო წითელი სკამი, მე წარმატებებს გისურვებთ და კიდევ ერთხელ გამოვხატავ მადლიერებას რომ იღებთ მონაწილეობას გადაცემაში. მე აქვე ვიტყოდი რომ ძალიან პატარა ვიყავი, როდესაც თქვენ სპექტაკლებზე დავდიოდი მარჯანიშვილის თეატრში, რომ არ ვიცი ალბათ 10-11 წლის, როდესაც ძალიან სერიოზულ სპექტაკლებს ნახულობდი პირდაპირ ვიტყვი. ძალიან მეხარია და ბედნიერება რომ დადიოდი სპექტაკლებში. ხელოვნება ეს იყო ის, რითაც ალბათ უკვე ძალიან თეატრალურად მოვინათლე როგორც მაყურებელი შეყვარებული თეატრი. ფაქტურად თაობები გავზარდეთ არტზე, ასე რომ. ნამდვილად. ბატონო ალეკო, მე ძალიან მოკლე დაგიხსნით თამაშის წესებს და შემდეგ თქვენ გაგვაცანით ის ძალიან საყვარელი ადამიანები, ვინც საგულშემატკივრად არიან მოსულები. აჰა. ესე იგი, გვაქვს 21 შეკითხვა, 6 ეტაპი, პირველი ეტაპი იგებს 500 ლარს გარანტირებულს, შემდეგ უკვე იზრდება თანხა, მცირდება შეკითხვების რაოდენობა, მაგრამ იმატებს სირთულე და ალბათობა იმისა, რომ შესაძლოა სადმე იყოს ჩასაფრებული სიცრუე. თუმცა თქვენ 50-მდე შეკითხვა გაიარეთ გუშინ პოლიგრაფზე, ასე რომ თქვენს გულწრფელობაზეა ყველაფერი დამოკიდებული. მე გისურვებ წარმატებებს. დიდი მადლობა. მაშ ასე, ვინ არიან დღეს თქვენი სტუმრები? ესე იგი, ჩემი მეუღლე, ქალბატონი თამარი ადამია სასიამოვნო. შვილიშვილი ელენე მახარობლიშვილი, უფროსი შვილი მახარე მახარობლიშვილი და უმცროსი შვილი ეკატერინე მახარობლიშვილი. ერთ-ერთი შვილი გვაკლია, რაღაცა არ ვიკადრა დღეს. დღეს არეცალა. არეცალა. ძალიან ისე ფხიარულად და აზარტულად და საყვარლად მოხვედით მთელი ოჯახი დღეს. ასეთები ვარ. და რატო არ რაღაცები არ ხარდაჭერ იმის მოლოდინი რომ რაღაც შეიძლება ისეთი აღმოვაჩინოთ ჩვენ ბატონი ალეკოს ცხოვრებაში, რაც თქვენ არიცით. აი არ მიფიქრია და ეხლა თქვენ დამაინტრიგეთ და ხო ჩაუსაბრდეთ. ნუ ყოველ შემთხვევაში თუ შეკითხვა ძალიან შეგაშფოთებ ისე თქვა. სანამ პასუხს გასცემდეს ბატონი ალეკო, შეგიძლიათ გამოიყენოთ წითელი ღილაკი. ერთხელ მარტო, ხო? ერთხელ, მხოლოდ ერთხელ. არ მგონია, რა ვიცი. ერთხელ ძალიან დიდი სანდოობა. ძალიან დიდი სანდოობა მეუღლის მხრიდან. არა, ასე უნდა იყოს, იმიტომ არ მგონია რა რაღაც ისეთი კითხვაზე იყოთ ჩასაფრებულები, რომ ცოლი გამეყაროს და უარო და მოვიტყვებ და შეეშალათ მეთქი ვიტყვი მერე და რაღაც. არა, ნამდვილად ოჯახის დაანგრევამდე ალბათ არ. თამ უნდა გამაგდი ნუგეშინიან. არა, მე მჯერა შენი. ძალიან კარგი, დავიწყოთ თამაში, გვაძლევთ უკვე. დავიწყოთ ერთი. ჩვენიერ, მაშინ აპლოდისმენტები მამას. აბა შენი წელი. დავიწყებ პირველი შეკითხვა ალეკო მახარობლიშვილს. თვლით რომ სახიობობის გარდა სხვა არჩევანი არ გქონიათ? დიახ, თვლით. ეს პასუხი არის. რა საინტერესოა? ან ეს ან არაფერი. თუმცა ეს ღირს შეკითხვა. სიმართლე. ბატონო ალეკო, გილოცავთ. პირველი სიმართლეა სიცრუის დეტექტორზე და თანაც ეხება თქვენს პროფესიის არჩევას. მთელი ბავშვობა, მთელი ექიმობა მინდოდა, მაგრამ იმის გამო რომ ექიმი ვერაფერ გახდებოდი, ცუდი მოსწავლე ვიყავი, ჩემო გიორგი. ხო, ქიმია, ფიზიკა, რა, ქიმიამ თავარი იყო, მე მგონი, მე ასე მეგონა და
ჩავიქნე ხელი ამაზე და გადავწყვიტე რამე ჰუმანიტარულზე ჩამებარებინა, რომ ინციდენტში უნდა მოხვედრილიყავი, სხვანაირად იყო სამშობლოს ღალატი, ოჯახის მოტყუება, ტრაგედიები მთელი და სად სადბარდება იოლის აგნები და შედარებით იოლი იყოს ქართული და ისტორია. და მსახიობის ოსტატობა და ჩავთვალე რომ ჩავთვალე რომ ადვილი ამეთქი, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ გამიადვილდა და ჩავაბარე და როგორ ჩააბარეთ? ან პირდაპირ შეიტანეთ საბუთები და უბრალოდ გახვედით? პირდაპირ შევიტანე, მაგრამ მანამდე ერთი წელი დავდიოდი არტოს ბაღი იყო ასეთი, ბავშვთა მხატვრული აზრის სახლი, გოგი თოდაძე გადასარევი ადამიანი, მრავალი ბავშვის აღმზრდელი გარდაიცვალა სამწუხაროდ და აი მასთან გავიარე ერთი წელი პრაქტიკა, რაღაც სპექტაკლებში მივიღე მონაწილეობა, რომ სცენას შევჩეოდი და ამხრივ აღარ გამიჭირდა მერე უკვე ინსტიტუტში ჩაბარება. ვიც გუბში მოხდით? ეს იყო ყველაზე დიდი ბედნიერება ალბათ, მე იმ ბედნიერ სტუდენტთა რიგში აღმოჩნდი, რომლის პედაგოგი გახლდათ თემურ ჩხეიძე. და თემურ ჩხეიძე არის ადამიანი, ყველა მის ვინც არის, მაგრამ თემურ ჩხეიძე არის ის ადამიანი, ვისთანაც ერთად 50 წელი ზუსტად გავატარე და ყველა სპექტაკლში თემურის, ბატონ თემურის მაქვს მონაწილეობა მიღებული. რაღაც ხანდახან მიფიქრია, თილისმა ხო არ ვარ მეთქი ბატონ თემურისთვის მეთქი, არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მსგავსი დანაკარგი რაც მე განვიცადე ბატონ თემურის სახით, იშვიათობა. ვინმე თუ უთქვამს, რომ თქვენ შორის რაღაც მსგავსება არსებობს? უამრავ ადამიანს უთქვამს, ოღონდ რატომ არ ვიცი, აბსოლუტურად თითქოს არ გვაქვს ერთმანეთს, მაგრამ ამდენი წელი რომ ერთად ვარ, ხო, აი ხარ-ხართან დააბას ამ მსგავსებას ვხედავ თითქოს, აი კომუნიკაციაში შეიძლება საუბარი, შეიძლება რაღაც, არ ვიცი. თმები ერთნაირად დაგცვივდა ყოველ შემთხვევაში. მე მანერა ლაპარაკის ხმა ძალიან გავს, ძალიან მამაშვილივით. თუ კი ოდნავ მაინც რაღაცაში დაემსგავსე ბატონ თემურს, მადლობა ღმერთო შენამისთვის. мама როგორია სახიო? რადიკალურად განსხვავებული. აი ყველა მეუბნება რომ ალბათ სახში სუნხიარულად ხართ და რაღაც, მაგრამ არა, რადიკალურად განსხვავ, სერიოზული, ჩაფიქრებული რაღაცნაირი. მართლა? ზოდიაქოთი ვინ ხართ მე ამ კითხვაზე? ვერძი. ვერძი და ესეთი ჩაფიქრებული და სერიოზული, ანუ და ბრაზიანი და ფუტკასიაძე სულ. ანუ გადასარევი мама. ფენი ქვეყნის. ანუ გადასარევი мама. თავი მოგჭრეს შვილებმა. არა, არა, იციან რაცა ვარ, ყოველთვის გარეთ რო ჩანვარ, ასეთი მხიარული უდარდელი რაღაც ასე არ არის. გარეთ უფრო მეც ვთამაშობ, იმიტომ რომ სახში უამრავი პრობლემაა. სადღაც ხომ უნდა იჩხუბოდო, ახლა ქუჩაში თქვენთან ვერ ვიჩხუბებ, პიაჩი ვერ ვიჩხუბებ და ჩხუბო. რავე, იქ შობლიურ ოჯახის წევრებთან თუ რაღაც ალაგალა გვეფერება კიდეც მაგისობასაც არ განვიცდით. მამის შვილებს განსაკუთრებით. მამის პროფესიულ კვალს ან ბაბუისას ვინმე დაადგა ოჯახში? მე. მაყოფილი ხართ? კი. მახარეს უნდოდა ჩემს უფროს ბიჭს რაღაც მსთელობები ქონდა სახეობებისკენ, მაგრამ ძირფესვიანად ახვკეთეთ ეგ ამბავი. ეტყობა თვითონაც მკვდატორი, მე ვერაფერს ვერ უშველით, მე ეგასი ნამდვილად კი ვიღავი, მაგრამ ვერაფრით ვერ გადავარჩინეთ ბავშვები და მახარე გადარჩა. არა, მე მაინც რაღაცა ნაწილობრივ დავიკმაყოფილე სტუდენტობის დროს, ძალიან აქტიურად მონაწილეობდი, კავეებს თამაშობდი, მე კიდე მქონდა მოკლედ შეხება სცენას და გასტროლები, ისა ესა რაღაც. საპატრიარქოს გუნდში გალობდი. კი, სამების გუნდში გალობდი 13 წელი. აღა, აღარ გალობ. ეხლა სამწუხარო სამსახურიდან გამომდინარე, გრაფიკიდან გამომდინარე, მომიწია წამოსვლა და ყველას მოვიკითხა ვიქა და დიდ წარმატებებს ვუსურებ კიდე, ახლა ბოლო წარმატება ქონდა ძალიან დიდი და ვატიკანში, ანუ ესე იგი დააკლდი ვატიკანს. სამწუხაროდ აი მაგ ყველაზე მნიშვნელოვან მომენტში ვერ მოვხვდი, არ ვიყავი იქა და წარმატება კიდევ ერთხელ შვილიშვილსაც ვკითხოთ, როგორი ბაბუა ბატონი ალეკო? ჩვენ ხშირად ერთმანეთს ვერ ხედავთ ხოლმე, მაგრამ როცა ერთმანეთს ხედავთ, რავი, სულ ხიარული არის
Rato Verheda Hotel in Ertman. Ravi, where went Hoyt Han, Mirror Sakshi Han, Artalia Legostan, Mokat, Edmund went Hoyt Home Magram, Rotterdam's head out, Agdros. Is Echlarotizer than for a Patarebu and Zalian? At Hosul is Arasut Chemotan, Zalian Patarebu, and there is Arasut, some sort of name to the Me Amastanet, Mariam Kide Uprosiada, Amasanet at Mechla, Undaviro Cafe, the restaurant, Shuqueda. Me am bine așa mi-a tăiat. Că zoo parcă ești dat, circ ești dat, am caută și niște agaracșo. Ისეთი გულწრფელი სცენები მახსოვს თქვენი განსაკუთრებით არტხელოვნებაში, მაგალითად იქ როდესაც ცოლზე და სიდედრზე გაქვთ მონოლოგი, ეს არის რაღაცა, ნუ ცოლს და სიდედს რაც შეეხება, მან სულ ნაღდივარ. აი ეგ ვიფიქრე რომ ორივე სიდედთან, ორივე სიმართთან, ორივე ძალიან კარგი ურთიერთობა მქონდა ასე რომ ანუ რასაც მონოლოგში ყვებით რამე არის ახლო მან დაახლოებით დაახლოებით ოღონდ ვთქვი რომ ცოტა გამია ადამიანურებინა ეს ამბავი აი გესმით ოღონდ საინტერესოა მე არ ვიცი რომ სიდეც გულისხმობს იმავს ხო სუ ყველა სუ ყველა სტაბონა ძალიან ნორმალური უთერთო ძალიან ბევრიც არის ხო ორორი იყო ორორი ორორი სიმამრი ოთხი ბედნიერება მქონდა გილოცა ამ ბედნიერებას მეორე შეკითხვის დროა და აი გული კოცხო იყო მესამე სიტეტრი არსებობდა კიდე სიტეტს ყავდა და რომელიც არ იყო გათხოვილი და ფაქტიურად ანუ ეგეც სიდედრი იყო მე მინდა რომ მეორე შეკითხვა დაგისვათ უცნაურ პასუხსაც მოისმენს სავარაუდოდ ჩვენი მაყურებელი ყურადღება დაქორწინებული ქალი ყარებიათ როგორ არა მაგას გაუშვებდი ხელიდან ბაღიდან დაწყებული სუ შეყვარებული ვიყავი ასე რომ დაქორწინებული ქალიც მყარებია ეს პასუხი არის სიმართლე სიმართლეა არ სიმართლე იქნება იმიტომ რომ ეს ყველ თელმა საქართველოს მიწოდა ისე გამივარდა სახელი ამ უიღბლო სიყვარულში ასე რომ ეს და თუ თელმა საქართველოს მიწოდა ვინც არ იწოდა იმასაც გავაგებინოთ რაღაც არა ახლა გვარს და სახელს ვერ ვიტყვი მართლა ჩემ მახლობლებმა იწოდნენ ყველაფერი იმიტომ რომ ნუ გათხოვილი იყო ხალი და ცალმხრივად მიყვარდა ასე თქო და ერთი ასაკის ვიყავით ნამეთნავად კი ბატონო ერთი ასაკის ვიყავით ეს როდის რა ასაკს შეგ ეხლა მაგას უკვე ვიტყვი მაშინ ჯგუფს სასწავლობდით როდის ანუ სტუდენტობის დროს თუ მე დაახლოებით ხო დაახლოებით და ნუ არაფერი სამხრივი სიყვარული დაჭა სამხრივი სიყვარული ოღონდ ძალიან საკმაოდ დიდხანს გაგძლევდა ასე რომ მე უღლესაც იცნობდით ოჯახსთან ასე შე ვიცნობდი ძართული ამბავი ყო მაგრამ საქართველოს თუ იცოდა მე უღლე ნუ ხო მთელი საქართველოს ცოტა გავბუქე ნახევარმა იცოდა გასაგები ხო თეატრ სამაკაცმა თუ იცოდა ნუ ხო ნუ ჩათვალე რომ ყველამ იცის ნუ თელმა თეატრალურმა იცოდა მაშინ ეგ ამბავი და ქალ თვითონ იმ ქალმა იცოდა ეჭვი მაქვს რომ იცოდა ეხლა შეიძლება უგიყურებს შეიძლება გიყურებს კიდეც როგორ მაინტერესებს არ იცი ალბათ ის მიხვდება რომ მასე მე არაფერი არ ვიცი რა თქმა უნდა, ყველაფერი იცის, შეიძლება უყურებს კიდეც, მაგრამ ასე მე ვიცი და ძალიან კარგად ვიცნობ და ძალიან მიყვარს. შვიდობიანად. ყოველთვის რომ ხვდებით ხოლმე ერთმანეს, ძალიან კარგად ხვდებით ერთმანეს, ასე რომ. ანუ თქვენც იცნობთ, ყველა იცნობს, ეს ამბავი როდის შეიტყვეთ? მანამდე იცოდით, ვიდრე დაქორწინდებოდი. კი, სანამ გავყვებოდი ალეკოს, ვიცოდი, ეს ცნობილი ამბავი იყო. თქვენ? მეც, ნუ გაგებული მაქვს და ვიცოდი, კი. ვიცოდი ვიზუალურად მე მგონი ვიცი სახელი გვარი ნამდვილად არ ვიცი თუ რომ მაწამონ ვერ ვიცი მე როგორ გააკეთე ცხოვრება არ ვიცი არაფერ ჩვეულებრივად მე მოხდა ეს ნუ გავიდა დრო რაღაც და მივხვდი რომ ნუ ასე არ შეიძლებაოდა ცხოვრება და ამას დასასრული არ ეკნებოდა არასოდეს და მეც მინდოდა რაღაცნაირად ხო წინ წავსულიყავი რაღაცა ცოლი მინდოდა შვილები მინდოდა სიყვარული მინდოდა და ასე სამხრივად ცხოვრება არ გამოდიოდა მოკლედ შეკმენით ოჯახ. შეკმენით ოჯახ. კარგით, კარგით. ძალიან კარგი. მესამე შეკითხვის დრო დგება მაშინ. კი ბატონო. ხედრიონში პოლიტიკური მრწამსის გამო წახვედით? არა. არა. არა.
ეს პასუხი არის. ეკატერინე ძალიან გაგაფხიარულად ხო? ო აპოლიტიკურია ალეკო ზოგადად. Ну, ეგ დეტექტორმა დაადასტუროს მაშინ. სიმართლე. აი, ყველასათვის საყვარელი მსახიობი ამბობს, რომ ის იყო ოდესღაც ფედრიონის რიგებში. მოდით სერიოზულად მოგვიხევით. მე ამას ვერაფერს ვერ ხედავ პირიქით. მოდი ძალიან მოკლედ შევეცდები აქვს და რატო ვიყავი ჯერ ესე. იმიტომ რომ ყველა სადღაც იყო ეს ისდროა 90-იანი წლები, ყველა რაღაც დაჯგუფებაში იყო, ყველა სადღაც დარბოდა შეიარაღებული რაღაც ზოგი სახლში, ზოგი თან მაშინ მესალა მე თეატრი აღარ მუშაობდა, გაჩერდა თეატრი და რა უნდა გამეკეთებინა და ვიცით რომ ყველა ჯურის და ხასიათის ძმაკაცი მყავდა, მაგრამ უფრო მეტი იყვნენ ამ საძმაკაცებთან სწორედ მხედრიონელები და გადაწყვეტე მათ გვერდით ყოფილიყავი და კიდევ ერთხელ ვამბობ ხედრიონზე სულ ორ სიტყვას ვიტყვი. არ იყო ეს ცუდი ხალხი, ეს იყვნენ ჩემთვის ძალიან კარგი ხალხი. მინდა გითხრათ, რომ პოლიციელებში, ექიმებში, მსახიობებში, ყველა პროფესიის ადამიანში ნახავთ უარყოფით ადამიანს. ასე რომ ხედრიონშიც იყვნენ, რა თქმა უნდა, უზნეო ადამიანები, ისევე როგორც ყველა პროფესიის მქონე ადამიანებში, მაგრამ ცოტა ფედრიონს ცოტა ცუდი სახელი დარჩენდა, ასე რომ ესე ხო, ესე მოხდა, რომ თქვენთვის ყოველ შემთხვევაში ეს რამე იარლიყად თუ გამოუყენებიათ ან რა. ხო, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ქონიათ ესეთი. არა, არა, ჩემთვის პირადად პირში არავის არაფერი არ უთქვა, ცუდი, იმიტომ მართლა წარჩამიდენია არც იმ პერიოდში, არც მე ისეთი რომ ვიღაცას რაღაცა. ანუ თქვენი მხოლოდ იმიტომ წახვედით, რომ ხო, რომ რაღაცნაირად უნდა დამეცვა ხო სამშობლო, როგორც შემეძლო ხო, მეტი არაფერი და ახლა ეს ბიჭები ისე კიუჯობდნენ, იბზობდნენ ძალიან კარგად, იბზობდნენ და ძალიან კარგი მეომრებიც იყვნენ. და ირო ამბობენ, რომ ცუდი, ანუ რაც თქვით ახლა, რომ ცუდ სახელი აქვს ხედრიონს, აი რამე გინახავთ მსგავსი ან შესწრები ხართ ისეთ რაღაცა მომენტებს, ან სადმე თუნდაც ბრძოლის დროს სასტიკ მომენტებს ხედრიონის მხრიდან? ერთადერთი შემთხვევა იყო, როდესაც რაღაცაზე ვერ შევთანხმდით, ღამე რაღაც მორიგება ჰქონდა, კომენდანტის საათი იყო მაშინ და გადავეყარეთ მთვრალ მხედრიონელებს. მოდიოდნენ ქორწილიდან მოკლედ და ჩვენ გვეგონა ცოტანი იყვნენ, მერე მანქანები რომ მოახდნენ გადმოლავ და დაახლოებით 50 მხედრიონელი და ჩვენ ვიყავით 8-9 ადამიანი და აქ წავიდა ლაპარაკი, რასაკეთებ, თუ რასაკეთებ და მოკლედ თქვენს ფედრიონის წევრი. ჩვენს ფედრიონები ვიყავით, მაგრამ ნუ ერთმანეთს ყველა ეგრე არიცნობდა. ანუ დაჯგუფებები იყო სხვადასხვა? სხვადასხვა ის იყო ხო, სხვადასხვა უბნის, სხვადასხვა იმის და აიქ მოგივიდა სასტიკი ორთა ბრძოლა თუ ბევრთა ბრძოლა, მაგრამ გადავრჩით იქ. ანუ ბატონო ალი ხართ, პატარა სროლებიც იყო, ოღონდ სროლები ეს ფეხებში რო ესრი რო არ მოკლა კაცი და ნუ მე შევრიგდით, ყველაფერი კარგად დამთავრდა, მაგრამ პირდაპირ ვიტყვი, ამისთანა შიში მე ცხოვრებაში არ მიჭარბა. და დატოვეთ შემდეგ იქაურობა? ძალიან ცოტა ხანში უკვე ადგა თეატრში მუშაობა და რაღაცები და მთელი ცხოვრება ვერ ვიქნებოდი ახლა იქ ავტომატით ხელში და წამოვიდი კიდე. ანუ მაშინ მოდი დავარქვათ ყველაფერ სახელი, თქვენ მაყურებელი გიყურებთ, გისმენთ, ძალიან ბევრს მიაჩნია, რომ უბრალოდ თვითონ სახელი მხედრიონი მისთვის ასოცირდება დანაშაულთან, ძალადობასთან და ასე შემდეგ. ანუ იქ თქვენ როგორც ამბობთ, იყვნენ ღირსეული ადამიანები, რომ იბრძოდნენ სამშობლოსთვის. ანუ აი ეს მაინტერესებს, ანუ ვინ შეუერთდა, ან ვინ იყვნენ ის ადამიანები, ვინც შემდეგ ფედრიონის სახელით ჩადიოდნენ დანაშაულებებს? იყო, იყო ასეთი რამეც ხდებოდა, ყველა რატომღაც აბრალებდა ამას, თუ კი რამე ცუდი ხდებოდა, ხდებოდა ფედრიონისგან, ასე დაწესდა. თუ კი რამე კარგი ხდებოდა, ეს არ კეთდებოდა ფედრიონისგან. გესმით, ასე ჩამოყალიბდა რატომღაც. Ну ეს იმოქმედა ალბათ მერე მთავრობებმაც, მერე რაღაცებმაც. უნდა დაშლილიყო, არ შეიძლებოდა სახელმწიფოში ორი ყოფილიყო, არმიას და ფედრიონის ძალკე მოკლედ. კარგი, შემდეგი კითხვა ეხება თეატრს, ოღონდ პოლიტიკას, ოღონდ თეატრის ენაზე. აბა. თეატრალურ პოლიტიკას. ყურადღება მეოთხე კითხვა. კინომსახიობთა თეატრის დატოვება გინანიათ? არა. არ მინანია. ეს პასუხი არის
ხანდღაც გულის სიღრმეში რო იყოს და ეხა სიცრუე იყოს, მე რა გავაკეთოთ? სიმართლე. სიმართლე ხო? ნამდვილად არ მინანია, იმიტომ რომ იქიდან წამოვედი, ხა მიზეზებზე არ მინა ვისაუბრო, მაგრამ იქიდან რომ წამოვედი მოზარდ მაყურებელთა თეატრში ბატონ შალვა გაწერელიასთან, რომელთანაც ვიმუშავე თითქმის 20 წელი, აი უბედნიერესი მსახიობი ვიყავი ბატონ შალვას ხელში. აქეთ ბატონ თემური მიმაგრებდა ზურგს და შემდეგ უკვე, როდესაც ბატონ შალვამ დატოვა თეატრი, მეც მის გამო რომ ბატონ შალვა აღარ იქნებოდა მოზარდში, წამოვედი მარჯანიშვილის თეატრში. და დღემდე იქ ვარ თითქმის ამდენი წელი, ასე რომ მიზეზებს არასახელებ, მაგრამ ხო, რაღაც იცით, ვერ შევეგუეთ ერთმანეთს უფრო, აი მარტივი მიზეზია, იმიტომ რომ იქ დაფდა სამზარეული მიხეილ თუმანიშვილის ჯგუფი, რომელმაც დაამთავრა ეს და მე და ჩემი ჯგუფელები უკვე მეოთხე კურსის სწავლების დროს მიგვიწვია ბატონმა მიხეილ თუმანიშვილმა თავის თეატრში, რომ ხელფასებიც კი მოგცა მაშინ, სად იყო ეს ხელფასები და ჩემთან იყავითო მე და თამრიგო ჯოხაზე, ჩემი ჯგუფელი და მეორე ჯგუფი და ამირანაშვილი ამირანი და დარეჯან ხაჩიძე, მაგრამ რაღაცა მე ვიყავი ცოტა უხასიათო ადამიანი, რა რაღაცა ვერ მივიღე მეც ეს თეატრი. იმ თეატრმაც მაინც და მაინც არ მოიკლა თავი, რომ გინდა თუ არა იყავი ჩვენთან დარჩი, თორე თავს მოვიკლავთო. მეც იმედი მქონდა რომ იქნება და ბატონ თემურს დავჭირდე მეთქი და მე ამ დროს მიხეილ თუმანიშვილთან ვარ მეთქი და არ გამოდიოდა ეგ ამბავი, მოკლედ შემომთავაზეს დარჩიო იყავი ჩვენთანო, მაგრამ მერჩინა რომ აი ლატარიასავით არჩევანი გამეკეთებინა და წამოსულიყავ. პრინციპში უფრო არჩევანი იყო ვიდრე რამე კონფლიქტი? კონფლიქტი, ну დავარკოთ ამას გნებათ კონფლიქტი, მაგრამ არის რაღაცები, რის მოყოლასაც ვერიდები ხანდახან, თუკი საუცილებელი არ გახდა. იმით რომ და გვარებია, სახელებია, ჩემს გვერდით ყოფი ადამიანებია, რომლებთანაც დღესაც კარგად ვარ, მაგრამ რაღაც მიზეზები იყო, რის გამოც სიტყვაზე უსიამონება მოგვიდა. არ მინდა ამის გამო ხო რაღაცები, მაგრამ თავარი მიზეზი ის იყო, რომ მე შანსი ნახე, რომ აღარ ყოფილიყავი იმ თეატრში. კი, ეს უბრალოდ წარსულია, რომ ძალიან ბევრი წელია გასული და რატომაც არა შეიძლება ამ სხვა თვალით გადავაფასოთ, შევხედოთ, გავიხსენოთ. მართლა საინტერესო არის მსახიობების ცხოვრება. ხშირად ვაწყდები, რომ საქართველოში ეს ნაკლებად გამოაქვთ გარეთ, ასე ვთქვათ, მაინც. ხო, ძალიან ოჯახური და შინაური ამბები. ბევრი ვერსია იცის ხოლმე საზოგადოებამ. ნამდვილ ვერსიებზე არ საუბრობენ თავარი პერსონაჟები ხოლმე და აი ჰოლივუდი ძალიან ხშირად აკეთებს ხოლმე ამ თუნდაც დღესაც მხატვრულ ფილმებს, უფრო ნამდვილ ფაქტებზე და მართლა საინტერესო საყურებელია ეს ყველაფერი. ჩვენთან ძალიან ერიდებიან, მე ვიცი, რომ მუზეუმებშიც არის დაცული თუნდაც ის ჩანაწერები წინათაობების მსახიობებს, რომლის გამოტანას ძალიან ერიდებიან. გიორგი, მეცაც გეტყვი და ძალიან მიხარია, რომ ერიდებიან, იმიტომ რომ მაშინ უნდა დავკარგოთ ყველა და ყველაფერი. ხო, რასაკვირველია. ამიტომ არის რაღაცა, რაც უნდა გაატარო, იმიტომ რომ ისევ ის მაგაცია. ჩვენ შეგვიძლია ხლა გადავიდეთ თემაზე, სერიალები და საინტერესოა ნამდვილად. მეხუთე შეკითხვა. სერიალი ძილის წინ თქვენი კარიერის ტრამპლინად იქცა? ნამდვილად ტრამპლინად იქცა. ეს იყო სერიალი, მე აღარ ვიცი ახსოვს თუ არა ეს სერიალი, ერთ-ერთი პირველი სერიალი იყო. ანუ კი, გვიდასტურებ. კი. ეს პასუხი არის. სიმართლე. სიმართლე არის ნამდვილად, ალბათ თქვენი პოპულარობის კუთხით, ანუ კარიერა იყო ნათქვამი, მაგრამ იგულისხმება. არა, სულ ერთი რაღაცა ცნობადობა, პოპულარობა, მასობრივი. იმიტომ რომ როდესაც დამიძახეს ამ სერიალს სათამაშო, რაღაც პატარა ეპიზოდი გვაქო, დიდი ბოდიშის მოხდით დაგვიძახეს და კი ბატონო, მეთქი დავთანხმდი ახლა მეც ხო უნდა მეც და სადღაც რაღაცა ტელევიზიით და რომ მივედი, რაღაც მოეწონა ბატონი ოთარიყებდა მაშინ შამათავა სერიალს.
და რაღაც უნებურად ეს პატარა როლი მოეწონა და ეკნებ შემდეგ სერიაშიც გადმოხვიდეო თუ ახსოვს საზოგადოებას ეს ყო ასეთი როლი ვერსაჩე დიდია და ვეარში ყებოდი იქ ჩვენ მარიანას იყო ასეთი გმირი დიე და შემდეგ კიდე და აღმოჩნდა აუცილებელი ანკასთან ურთიერთობა ძალიან კარგად წარიმართა და თითქმის 3 წელი ვიყავი ამ სერიალში ვიდრე უცე ბარ შემომთავაზე სყავა და ლუტში მონაწილეობის მიღება იქ შევედი ბატონ ოთართან და უთხარი ასეთ ვარიანტს თავაზობენ არ გეწყინოთ მე უთხარი და იქაც მინდა მუშაობა მე მაშინ ჩვენთან ვერ მუშავებო ოთარიმ და კარგი მეთქი, ნუ მუშავეთ მეთქი. იმას აკეთებდა საზოგადოებრივი მაუწმაშინდელ პირველი არხი. შეხოთაშორის იქაც უკვე ბატონი ოთარი იყო მთავარი უკვე იმენზე. ხო და ასე აღმოჩნდა ყავა და ლუჩი და ეგეც არ მინანია სიმართლე გითხრათ არც ერთი წუთით. არის რამე სანანებელი სერიალებში, როგორ ფიქრობ ზოგადად მსახიობის? ზოგადად სანანებელი რა არის? სანანებელი ის არის თუკი გამოვა ცუდი სერიალი, ასეთები კი უამრავია, თუმცა ძალიან ბევრი კარგი სერიალებიც გადის. თვითონ ხარ გულდაწყვეტილი ადამიანი, როდესაც სერიალი არ გამოდის ისეთი როგორც გინდა. მე მგონია რომ ყავა და ლუდი ისევე როგორც ზილისი შედგა. თავის საქმე გააკეთა. დღესაც უყურებენ ამ ყავა და ლუდს თურმე აღმოჩნდა მაყურებლები და მე თვითონ ვერ ვიტყვი რომ უკმაყოფილო ვარ მაინც მაყურებლისგან რას გძნობთ ხოლმე სერიალს? ხო და ეხლა რომელ სერიალს უფრო იხსენებენ მაყურებლები? რო ხვდებიან ქუჩაში ეხლა გეტყვით ერთ საოცარ რაღაცას სერიალს რატომღაც იხსენებენ ხოლმე წელ ძაღს რატომ რომ აღმოჩნდა რომ ნახევარი ან მეტი ან ცოტათი ნაკლები გულისხმობენ ყავა და ლუც მაგრამ რატომღაც ხუში აქვს წელი ძაღლი გვაკავშირებენ მე და ჟანრი ლოლაშვილს. ერთმანეთთან ამ დროს ერთად არ გვიმუშავი არასოდეს მე და ბატონი. ანუ კადრში ერთად არ ყოფილოთ. კადრში ერთად არ ყოფილოთ არ სცენაზე, მაგრამ აი ეს ორი, იმიტომ რომ ერთდროულად გადიოდა. გადიოდა, კი. ერთდროულად ერთ დღეს ერთი გადიოდა, მეორე დღეს მეორე. ყავა და ლოდია თქვენ ნინო ნიბურდული იყო, მიშა გომიაშვილი. და ვთვლი რომ ძალიან საინტერესო სახე შექმნა ყოველ შემთხვევაში ჩემთავზე არ ვილაპარაკე, მაგრამ ნინო ბურდულმა ეს ყო საოცრად გაკეთებული, აი ძალიან კარგი სახე. ასევე ჩემ მიშიკოზე რა ვთქვა და მეც არა მიშავდარა. ჩვენ ახლა მიშა გომიაშვილი ვახსენეთ და არ შეიძლება აი სულ ახლა ხანს გარდაიცვალა. ჯერ ძალიან რთული წელი აღმოჩნდა, გარდაიცვალა ბატონ თემურ ჩხეიძე. რამდენიმე თვეში მიშა გომიაშვილი მართლა ძალიან დიდი დანაკლისია. ძალიან დიდი. ქართული თეატრისთვის განსაკუთრებით და არ ვიცი, აი ბოლო თუ შეგიძლიათ გაიხსენოთ ბოლო ნახვა, აი ურთიერთობის ბოლო პერიოდი. კი, როგორ არ შემიძლია მაგის მეტი რა შემიძლია გახსენების მეტი, მაგრამ ახლა რა ხდება, რა განსხვავება ბატონი თემური გაცილებით რა, ნუ ჩემზე დიდი იყო, ჩემი პედაგოგი იყო და მიუხედავად იმისა, რომ უახლოესი ადამიანები ვიყავით ერთმანეთისთვის, ბატონი თემური მაინც მთელი ცხოვრება ავადმყოფობდა ეს ყველა მიცის, ხან რა ტკივილი და ხან რა იმდენი ოპერაცია აქვს გაკეთებული, ვერ ჩამოთვლით. ასე რომ მისი სიკვდილი 79 წლის ასაკში, დღეს უკვე ეს აღარ არის ასე დიდი ასაკი, მაგრამ ნუ მაინც ასაკია, ხო? ძალიან დიდი მოულოდნელობა არ ყოფილა ჩემთვის. ვიცოდი რომ ბატონი თემური ოდესმე გარდაიცვლება და თან ავად გახდა, ცოტა ხანი რაღაცები აწუხებდა, ბოლო თვეები ერთად ყოველ დღეს ერნობდით ხოლმე ლისის ტბაზე, მე ბატონი თემური, ჩემი ქალბატონი თამარი და ქონდა ყოველ დღეს ეს საუბრები რაღაცები და სუ იტყიებდა რაღაცას და ასე რომ მოკლედ რის თქმა იმდა რომ ამას მე ველოდებოდი და მართლაც გახდა დაემართა რაღაც და ანევრიზმა მიშა სამბავი და მიშა სამბავი ეს იყო ძალიან დიდი მოულოდნელობა. გასაგებია რომ ჯერზე ჩემზე ახალგაზრდა იყო 6 წლით, მე ამდენი წელი მეგობრობდით. მე რა რომ მე და მიშა ხშირად ჩხუბობდით. აი ახლა ძალიან ვნანობ იმას რომ ოდესმე ვკამათობდით, მაგრამ თუ კი ვკამათობდით, თუ კი ჩხუბობდით ტელეს გადაღებების პროცესის სცენაზე ერთად ვიყავით, ხო? მხოლოდ და მხოლოდ
იმაზემ ტკივა ახლა გული ალბათ არ უნდა მეჩხუბა, მაგრამ ჩხუბობდი იმიტომ რომ ის ყოფილიყო კარგად. იმიტომ რომ თავის თავს არ აქცევდა ყურადღებას, იმიტომ რომ არ მკურნალობდა ის როგორც უნდა ემკურნალა, აქ არის უამრავი ნიუანსები რომლის თქმაც არ შეიძლება ფართო საზოგადოებისათვის. მაგრამ ძალიან ტკიოდა ამისთვის, ამის გამო გული, იმიტომ რომ უფრო მეტ ფილმში გადაიღებდნენ, უფრო მეტი როლი ექნებოდა, რომ მეცხოვრა ისე როგორც არ ვიცი მე ვერავის ვერ უჩევ, ასე იცხოვრა და ისე იცხოვრა, მაგრამ ეცხოვრა ისე როგორც უნდოდა, თუნდაც მისი ოჯახის წევრებს, როგორც მე მინდოდა, როგორც თეატრის თანამშრომლებს, როგორც ბატონ თემურს უნდოდა. იბრაზდებოდა, რაცა ესე შეგონებით ეჩხუბებოდი? რა თქმა უნდა, იმას ალკე წინდა, აყრიდა ხოლმე ტლინკებს, რაღაცებს, გამანებს თავი რაღაც. როგორც ხომ ეცხო? აი, როგორც ხოში ქონდა, ისე უნდა ეცხოვრა აუცილებლად. იმისთვის არ არსებობდა ჭკუის დარგება, ძმაკაცური თხოვნა რაღაც. აი, რაგე ესე მინდა, ესე ცხოვრო. რა უნდა? ხო და ძალიან კარგსაც შვებოდა. ალბათ, ალბათ, ალბათ. მაგრამ ესე რომ მარე ცხოვრა მგონია რომ ცოტა უფრო მეც იცხოვრებდა. და ასე არ დაგწყიტავდა გულს. ძალიან საინტერესოდ იხსენებთ ემოციურად ახლა თვალებზე ცრემლებიც მოგადგა და ალბათ არ არის მარტივი მოყოლა მეგობარზე რომელიც აღარ არის თან ეს სულ ახალი ამბავია მე მეექვსე შეკითხვას დავასმევინებ თქვენის ნებართვით ქეთი კალანდაძეს ბატონი მიშა გომიაშვილის მეუღლეს და მეექვსე ვიდეო შეკითხვა სწორედ მიშა გომიაშვილს ეხება ეკრანზე ყურადღება ალიკო მოგესალმები ჩემო საყვარელო ძალიან საყვარელო ადამიანო საქმე იმაში რომ ცნობილ ადამიანისგან უნდათ ეს კითხვა მაგრამ მიშამ მითხრა რომ მე დღეს ვარ მცალიაო და იქნებაო შენ წახვიდეო ჩემს მაგივრათო ხო და აი ეხლა ასეთი კითხვა მაქვს შენი და მიშას მეგობრობა ცხოვრების სეულ გამოცდებს ფირსეულად გაუძლო ქეთი კალანდაძის შეკითხვა თქვენი და მიშა გომიაშვილის მეგობრობა ცხოვრების სეულ გამოცდებს ფირსეულად გაუძლო ხო ძალიან რთული კითხვაა სხვათა შორის იმიტომ რომ გაუძლო თუ ვერ გაუძლო ღირსეულად გაუძლო თუ არა? ხო, არა, არა. აზრი გავსტილობ, სწორად ვიაზრონო. ჩვენ პრინციპში ეს პასუხიც არის ალბათ, ალბათ, იმიტომ რომ ჩვენ გასაგებია რომ მეგობრობად, მეგობრებად დავრჩით და დავრჩებით ყოველთვის მე და ნიშა. თუმცა ქონდა ძალიან ბევრი კამათის და ერთმანეთთან რა დავარქვა ამას დაპირისპირება ჭკუბი არ ქონია გაბუტვა დავარქვა ამას გაბუტვა იმიტომ რომ ნუ შირად ვებუტებოდი მაგრამ შირად მირიგდებოდა კიდე ძალიან გაწუხებთ ეს მომენტი თქვენ არა მაწუხებს იმიტომ რომ მოკვდა ჩვენ ყველა ვარიანტში შეერგებულებით შევრიგდებოდით კიდეც ის ხანმიშკულებით ხან შევრიგდებოდით თვითონ დამირეკავდა ბოლო-ბოლო ამასინათაც დამირეკა რაღაც ის უნდა და შაქრის გასაზომი ჭირების ყიდვა და როგორც კი მოენატრებოდი ხოლმე იცოდა რომ გაბრაზებული ვარ პირდაპირ დამწყედა ხოლმე ესეთ სიტყვა იცოდა ალიოშას მეძახოდა. ლოშ, ლოშ, როგორ ახარ? თუმცა თავ სიტყვაზე ერთი თვე, ორი თვე არ ქონა დალაპარაკებული და მეც ეგრევე გადამივიდა ყველაფერი და ასე რომ მე მგონი გაუძლო და გვიდასტურებთ. გვიდასტურებთ რომ გაუძლო, იმიტომ რომ ჩვენ ამას არ აქვს მნიშვნელობა. მე ჩემ თავს ვხსნი, ვიდრე თქვენ რომ ჩვენ რამდენ ხანს ვიქნებოდით უბრას თუ ეგრევე შევრიგდებოდით თუ ის ჩვენ ყოველს ერთად ვიყავით მოკლედ. კი, არის პასუხი. კი, კი. კარგით, დავა. ეს პასუხი არის. სიმართლე.
სიმართლე ეს იყო მეექვსე შეკითხვა და გარანტირებულ 500 ლარი და პირველი ეტაპი გავიარეთ უკვე. დიდი მადლობა მინდა ქალბატონ ქეთი კალანდაძე საქედან გამოუცხადო, ასევე ძალიან დიდი გულის ტკივილი და წუხარება ბატონი მიშას გარდაცვალებით, იმიტომ რომ აი თქვენ ზურაყიფშიძე, მიშა გომიაშვილი, ეს ტრიო რაღაცნაირად ქართულ თეატრში რაღაცა ძალიან ტრიო და კვარტეტი დავარქოთ ქეთისთან ერთად, იმიტომ რომ ქეთი ამ მრავალრიცხოვანი ცოლებიდან ერთ-ერთი საუკეთესო აღმოჩნდა, ამას თამამად ვეუბნები ჩემს ქეთს. მაშა ასე მე კრედო ბანკის შესახებ მოგიყვებით და შემდეგ მეორე ეტაპზე გავაგრძელოთ სვლა. უკვე მეორე ეტაპი 5000 ლარისკენ გზას ნიშნავს. კრედო ბანკის ინტერნეტ და მობაილ ბანკის საშუალებით მაიკრედო თქვენ შეგიძლიათ მარტივად და სწრაფად მიიღოთ წესხი ონლაინ 10000 ლარამდე. ნებისმიერი მიზნობრიობით, ნებისმიერი სახის შემოსავლის საფუძველზე. ნიშნულობა არ აქვს მას ხელზე მიიღებთ თუ ბანკში გერიცხებათ. კრედო ბანკთან ერთად ყველაფერი მარტივი და ხელმისაწვდომია. გავაგრძელოთ ბატონო ალექსი. გავაგრძელოთ. მოდი ცოტა წარსულში დავბრუნდეთ და მეშვიდე შეკითხვას დაგისვამთ, ხურათხებ. ძღოლად მუშაობა გეთაკილებოდათ? არა, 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 არასოდეს. ეს პასუხი არის. ტრისი მძღოლი იყავით, მაინტერესებს. სიმართლე. ტრაილერები დაყავდა. ხოთა ტროლეიბუსის ძღოლი არ ყოფილა არასოდეს, მაგრამ აი ეს ის პერიოდია, როდესაც ზუსტად იმ ორგანიზაციიდან, რომელსაც ფხედრიონი ერქვა, წამოვედი. იყავით უმუშევარი. თეატრში ჯერ არისო აწყობილი საქმე. ვიყავი უმუშევარი და რაღაცა უნდა გამეკეთებინა და შემონტავაზა ჩვენმა ნათესავმა გადასარევმა ადამიანმა ძღოლად იმუშავეო, მანქანა ყავსო და მაინც ვერ დადიხარ ამ მანქანითო, ბენზინი არ ქონდა და ვერ დადიოდი და ჩაგისავდი ბენზინზე და დაგვეხმარეო ტურისტული ბიურო უნდა შეექმნა და იქ უნდა მიმეყვანა მომეყვანა ხალხი. საშიში არისო ამ ხალხის და არ არის. როგორ არისო საშიში, მაგრამ მანქანა ის მდგომარეობაში იყო. მოკლედ გეტყვი, ტანკი და დამეჯახა იმ დროს იქ კომენდატურასთან ახლოს. მოკლედ ტანკი რატო დაგვეჯახა, ვიღაც ტანკისტი მოიყვანეს თვრალი კომენდატურაში, იმიტომ ისროდა ჰაერში ავტომატს ის პერიოდია რაღაცა. გაიჭირეს წაართვეს ეს ავტომატი ეს ამ ტანკისტკაც და დააძინეს და რომ გამოფხიზდები წაგეყვანთ სახლში და იმ ტანკისტებმა ვერ მოითმინეს ეთყობა დაიჭირეს კაციო და მოვიდნენ ტანკით შემოვიდნენ და მაინც ადამიანი 900 მანქანა იყო ჩანთკრიებული მაინც ადამიანი ჩემ მანქანას დაეჯახა ტანკი და რა მანქანა ყავდა 05 თეთრი და ახლა ტანკი რო დაეჯახება 05 რა მდგომარეობაში მე იმ მანქანით გადავადგილდებოდი ხოლმე ასე. საოცარი ისტორია ქონია ნამდვილად. მოდი, მაშინ მითხარით რა, ტანკზე გაგახსენდა? ტანკზე, ავტომატზე, ხედრიონზე, 90-იანებზე, თეატრის გაჩერებაზე და რა ვიცი, ძალიან ბევრი რამ გაქვთ გადატანილი თქვენს თაობას განსაკუთრებით. თურმე არა, ეს ყველამდე კარგად იცის და გამოცდილება მოაქვსლებს. შეიძლება ჭკუას მეც ეხლა სიმართლე გითხრათ, შვილების ცოტა კი მერიდება, მაგრამ ჭკუა მეტი კი არ მისწავლია მე, რაც 17-18 წლის ამ შევიძინე ჭკუა, ეს იყო და ეს და მერე გამოცდილება შევიძინა წლების და უამრავი მაგალითი ნახე, ცუდი, კარგი. მერვე შეკითხვის დრო არის და რაღაცებს აღიარება მოგიწევთ ჩემი აზრით. ვაი. მერვე კითხვა. დიახ. მავნე ჩვევებმა თქვენი ჯანმრთელობა სავალალო მდგომარეობამდე მიიყვანა? დიახ. ეს პასუხი არის. სიმართლე. რა არის მავნე ჩვევა? მავნე ჩვევა ახლა არი ფიქრონ მეთქი შემეშინა რო აქ ნარკოტიკებზეა საქმე და არა, არაფერი, უბრალოდ ძალიან ბევრს ვეწეოდი. სიგარეტს ვეწეოდი, სამ კოლოფიანი ვიყავი დღეში. ღამე 12-ს რო გადაცილდებოდა ან სადმე ქეიფობდი იყო ასეთი დრო, იყო მეოთხე კოლოფსაც საუხსნედი ხოლმე თავს. ასე რომ ამ სიგარეტმა გამოიწვია ჩემი გულსის ზარფთა
დაავადება და ნუ გავჭედე რასაც ქვია ერთხელ ძალიან ესეთი ძიმე კარდიოლოგიური შეტევა მქონდა ეს ინფარქტის დონეზე და დამჭირდა სამი სტენტი ჩამიდგეს ამასობაში გაიარა რაღაც დრომ და ეხლა უკვე ტვინში გაიჭედა რაღაცები ამას ქვია მოკლედ ვიტყვი იშემიური ინსულტები ქვია როდესაც ეს ინსულტი არ არის როდესაც ხელფეხი უჩერდებათ მაგას გადავრჩინ მაგრამ აი მახსოვს მე და თამნა ვიყავით სახლში მინდა სადღაც მივდიოდით ა თელავში მივდიოდით ხო ხო და მინდა რაღაცა აუხსნა თამუნას რაღაცა უთხრა და აი თამუნას უნდა დაუძახო ხო გიორგი რო აი თამუნა დი ძალიან ადვილი დასძახებელია და უცებ ვერ ვამბობ თამუნას სიტყვას ძალიან შემეშინდა თურმე ა გადაიკეტა ის რამაც უნდა გათხმევინოს ვაზროვნებ ვიცი აი გონებაში ვაპარაკობ რაც მინდა მაგრამ ინსულტი გადაიტანე? გადავიტანე ხუთ. რამდენჯერმე? ხუთჯერ. ანუ მაინც მსუბუქი ფორმით ალბათ. შედარებით მსუბუქი ფორმა, თუ არ ჩავთვლით, რომ ერთ-ერთზე ჩემი ბიჭი იკეთებდა ოპერაციას თირკმელების, მე ვიყავ მისვლი როგორც მოვლენილი და აღმოჩნდა, რომ ეს კი გამოწერეს და მე ვარ სადღაც ვაგდივარ ქუჩაში. და ესე ვიქნევ ხელს რაღაცას ხელი უნებურად რაღაცა შვება რა შვება ვერაკონტროლებს ვერაკონტროლებს თავისებურად უნებურ და ვერ ვაპარაკობ და კიდე კაი საავატო მოვო იყო და მოირბინეს და რაღაცეთ მერე ბატონო ალეკო მე გისურვებთ თქვენ ჯანმრთელობას მე შემოგარგო ჯანმრთელობა ყოველას ვჭირდება და ძალიან ძალიან დიდხანს ქართულ სცენაზე ყოფნას და ბევრი როლის თამარს კინოში სერიალში კინო თუ გწყალობდათ კინო კინო მაინც და მაინც არა. კინოში ერთორ ფილმში ვარ მგონი გადაღებული. კინო მაინტერესებდა, კინოში ვერ შევქმენი როგორ ავთქვა, ასე მაღალფერდოვნად ვერ ვიმუშავე ისე როგორც მე მინდოდა მე მუშავა. კარგით, მეცხრე კითხვა. ცნობილ რეჟისორთან კონფლიქტის მიზეზი თქვენი მეუღლე გახდა? დიახ. ეს პასუხი არის. ვაიმე, სიმართლე. სახე. ცოტა მეუღლის სახე და აი მე ხო გითხარით, რაღაც მოლოდნელობებს ექნებოდა. არა, იქნებ მე მეუღლი არა და წინა მეუღლი. არა, თქვენ მეუღლი, იმიტომ რომ შემესწები მოკლედ მოყვეს ისტორია, რაღაც რეპეტიცია გვაქვს მოკლედ თეატრში, ბატონ შალვა დგავს სპექტაკლს. ხო და ხმები მესმის ბიჭო გონი შენზე ლაპარაკობს რაღაცა გავიგონეო თამუნაო შენცოლს რაღაცა იქ კამათი ისმისო და ბიჭები ორ საგმიორიშ და გავყავი თავი რა ხდება მეთქი მაინტერესებს კაცო გევარ მუშას ვეძახდით ბატონ შალვა გაზრელიას და თამუნა დგას თავჩავრული გაცეთრებული და რაღაცა აწუხებს და რა ხდება მე რა ხდებაო და არ იხდისო ვინ არის ის მომწარი კაცო ბატონო შე თამუნა არის რატომა დაიხატოს მე უთხარი კაცო რატომ უნდა დაიხატოს გამაგებინა იმიტომ რომ მე ვთხოვეო ვავალებო რომ აქ ჭირდება ბედნიერი ბილეთი ირაკლი სამსონაძის არაჩვეულებრივი სპექტაკლი შედგა აქ ჭირდება გახდილი ქალიო და თუ ვიღებ ჭირდება შენცოლს გახადე მე უთხარი კაცო შენცოლი სამ პიაჭია და რაღა მე ამას ვდი მეთქი ეგრევე გადუნე ხა ამას ვეტყვი კაცო უბრალოდ ადამიანს და ნუ აი ვიჩხუბეთ ხა ხელი არ დაგვიწყავს მაგრამ ძალიან გაბრაზდი ის ჩემზე უარესი გიჟი იყო კაცო ამკლი ძალიან ფიცხი და რაღაცა მაგრამ ნუ შევრიგდით გახდის გარეშეც გასაგებია სხვათა შორის მინდა და რა მოხდებოდა რო გაეხადა მეუღლეს ანუ არა არ შემეძლო ეხლა ესე ყველა რო ჩახტილი და დახტილი და ის ასე ეხლა ეს იყო 87 წელი აი გახთაში რა იგულისხმებოდა ანუ ყველაფერი და გაგეხადათ რაღაცა ბლაში განგარეკა საცურო კოსტიუმის დონეზე რა ხო დიკინების დონეზე უნდა დარჩენილიყო მაგრამ მეცი რა შეა საქმე გიორგი ხა ბატონ შალოს დიდ რეჟისორობას ყოლა დამეთანხმება და რაღაცა ჩანაფიქრი ქონდა ალბათ მაგრამ მე ვერ ვიგებდი რატო იყო აუცილებლობა თორე აუცილებელი რო იყოს შეიძლება ეხლაც გავღლაგო და გამოვიდე საწუთო ხوار ნუ ალეკოს ამას არ გკითხავ თქვენ ხوار ნანობთ რომ მაშინ ამაზე უარი არა არა არ ნანო არაფრით არ უნდა გამეხადა ვერაფერ ხდებოდი რა საჭირო რაღაცა ბატონ შალვას ასე მოუნდა მეუღლის გამო არ გაიხადე არა არა მე თვითონ არ თვლიდი საჭიროთ რომ იმ როლში
უნდა გამეხადა. და არასდროს არ გაგიხდი. ეს გაგიჟდა, იმიტომ რომ მე დამინახა მოტირალი იქ. ხოდა, თანხა ცოლი ქმარი მსახიობი. მინდა ოჯახის წევრებს ბატონიშალოს ოჯახის წევრებს ის ბოდიჩს მოუხადო მანამდელზე და მათმა ძალიან კარგად იცა რომ მე და ბატონიშალოს ერთმანეთზე ძვირფასი არავინ არ ყავს. კი, გასაგებია, მაგრამ სხვა მსახიობ ქალებს ხო გაუხდიათ სცენაზე კინოში? მაშინ არ ვიცი მე მემახსოვს, როდესაც ჩვენმა უსაყვარლესმა ადამიანმა ნანა პაჭუაშვილმა ჯაღოს ხიზნებში იქ გახდილიც არისო რო სცენა იყო რო გაუპატიურების სცენა გათამაშდა იქ ატყდა ამბავი და რა წმე იმდო მაშინ ესეთი ეპოქა იყო ესეთი წლები იყო რა ესეთი რამე ტაბუდადებული თემა იყო ხო ეს ის პერიოდე როდესაც ფილმებში ქალი და კაცი გაიწევდნენ საკოცნელად და კოლგას ჩამოაფარებდნენ ხოლმე იყო ესეთი კადრები და რაღაცები ასე რომ ეხლა იმ პერიოდში გახდა მომინდომა ბატონმა შალო და მე უკვე აქ უკვე სხვა შორის მომისმენია რომ არსებობენ მსახიობები რომლებიც ამბობენ რომ აი მაგალითად მე არ შემიძლია მყავდეს მსახიობი მეუღლე იმიტომ რომ თუნდაც მე მას უნდა აუკრძალო რაღაცა თამამ სცენებში მონაწილეობის მიღება უთქვამთ ჩემთვის ბევრს რომ აი არაფრით არ შემიძლია მსახიობი მყავდეს მეუღლე. ეხლა თუ როცა აუცილებლობას წარმოადგენს და აუცილებელია ეკრანისთვის სპექტაკლისთვის ალბათ აქ არ არის ეხლა ამ დროში როგორ მოიქცე? არა, მეგეთ გიორგი. ეხლა მქონია ფილმებში ესეთი თამამი სცენები და მე რომ აი ჩემი მეგობარი ზურა ყიშიძე და ჩემი თამარი კოცნაობდნენ ფილმში ასე რომ რომელ ფილმშია ეგ ექსპრეს ინფორმაცია ელდერ შენგელეის ფილმში არა ეს არაფერი აი ახლა ხანს მქონდა ცოტა ესეთი თამამი სცენები რის გამოც მე თავს ვიკავებდი და უარს ვამბობდი და ალეკო მიხა რისი მსახიობი ხარ თუ მაგას არ ითამაშებოდა გან ხო და ერთადერთი დავდექი და უყურებდი მარტო მე არა რომ მთელი გადამღები ჯგუფი და 20 ეს ეკსპრეს ინფორმაცია. ხო და ერთადერთი გადიეკაცო შენ გარეთო ზურა მითხა ნუ მიყურებო და ნუ გამოვედი გარეთ. დარჩენ ისეთი არ. ხო, ნუ არა ეხლა მარტივი, მაგრამ ეხლა მასე მეც მიკოცნავია ეხლა იმაში თამაშობი რა. აღსარება იყო ასეთი მე და ჩვენი კოლეგა უსაყვარლესი ადამიანი ბევრ ფილმებში ცოლკმარს თამაშობს რაღაცასე დაგმერ და ისა ბევრ სერიალებში ნინო დუმაძე ჩვენი თეატრის მსახიობი მახსოვს რომ ერთი პატარა წავიკოცნავეთ ყველას თვალწინ მაგრამ ამაში რაღაცა მორიდების მომენტი არის მაინც უცხო ქალია მეგობარია კოცნა ასე ადვილი არ არის ალბათ სახიობობა ადვილი არ არის მოკლედ თან სახიობი ქალის ქმრობაც არ ყოფილა ადვილი ხო ნუ ადრე ყოველ შემთხვევაში ასე გამოდის მეათე შეკითხვის დრო დგება ბატონო ალეკო ჯერ კიდევ ხო ანუ ორი შეკითხვა გვაშორებს 5000 ლარს მაშა ასე მეათე შეკითხვა დიახ თვლით რომ პროფესიაში თქვენი შესაძლებლობები სათანადოდ გამოვლენა შეძელით მე მგონი არა დიახ ეს პასუხი არის სიცრუე. აუ. მე ვიცოდი. მართლა? კი, აი, მქონდა რეაქცია. კიდე გაქვს რამე სამსახიობოში შესაძლებლობა? როგორ არა, კაცო, ვაფშე არა აქვს ამას თავისი. აუ, გამოვლენილი. აი ხო ახლა კინოზე ლაპარაკობდა და ვერ ვიმუშავეო. ისე ძალიან ორაზროვანი იყო შეკითხვა თვითონ. და ვინც ის მაგდროს ადამიანი პასუხს წემ დეტექტორს, მაგრამ ცოტა ალბათ შინაგანად ორჭოფობდა იქ. აი, ყარათ არა გავეცი მე პასუხი ამ შეკითხვას წარმოგიდგენია. როგორც კი შეკითხვაზე, ესე იგი, დავსვი მეუღლემ თქვა არაო და თქვენ კითხვით და ნუ აღმოჩნდა რომ თქვენი მეუღლე იყო. უფრო კარგად იცნობს თქვენს ქვეცნობიერს ვიდრე თქვენ. მაგრამ ერთი ისეთი კითხვა მქონდა მეუღლეებთან დაკავშირებით, მაგრამ ვერ მივედი მაგრამ სამწუხაროდ. მე მინდა გითხრათ რომ ასეთი გულწრფელი ინტერვიუ მსახიობისგან მართლა ძალიან იშვიათია პირდაპირ. ძალიან დიდი მადლობა თუკი გულწრფელი გულწრფელობაში დაგაჯერეთ ასე. ახლა აქტიურად მუშაობთ პროფესიაში? ჯერჯერობით მუშაობ.
ასე აქტიურად არ ეხლა ძალიან ცოტა სპექტაკლები დაგვ ჩამპანტებიების და რაღაცების გამო. თუმცა გვაქვს სპექტაკლები. Თემური აღარ არის, მიშა. თემური აღარ არის, მაგრამ აი ბოლოს მაინც მოასრო ბატონმა თემურმა დადგა ორკაციანი პიესა მე და გია ბურჯანაძე ვართ და სიამონები თამაში ჯერჯერობით. გისურვებთ დიდ წარმატებებს. თქვენს ოჯახს ასევე უსურვებთ წარმატებებს. ძალიან საყვარლები ხართ. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენ სტუმარში. დიდი მადლობა. ალეკო მახარობლიშვილმა მხოლოდ 500 ლარი მოიგო. ვაშა! და ჩვენ გემშვიდობებით ერთი კვირით.